ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობამ და საკრებულომ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული შეჭირვებულ ოჯახებს მიულოცეს და საჩუქრების პაკეტი გადასცეს. ნახე ჩვენი სიუჟეტი. წინასაღდგომოდ სოციალურად დაუცველ მარტოხელა და მრავალშვილიან ოჯახებს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი გია ტაკიძე და საკრებულოს თავმჯდომარე ალეკო მამეშვილი ეჭვიანენ და მათ დამდეგი დღესასწაული მიულოცეს და სასურსათო პროდუქტი წითელი კვერცხი პასკა და ტკბილეული გადასცეს. 80 ოჯახი, რომელიც მუნიციპალიტეტმა წინასაღდგომოდ დასახმარებელთა სიაში შეიყვანა, როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა გვითხრეს, უკიდურესად შეჭირვებულთა კატეგორიას მიეკუთვნებიან. აღნიშნული აქციით კი, როგორც გამგებელმა გვითხრა, მოსახლეობის ხსენებულ კატეგორიას აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის ნორმალურად შეხვედრის საშუალება მისცეს. მსგავსი ღონისძიება ტრადიციული არის ოზურგეთის მუნიციპალიტეტისათვის ყველა მნიშვნელოვან დღეს, სადაც შეგვიძლია რომ ადამიანებს უფრო მეტად ყურადღება მიაქციო, ცოტათი მაინც გაუმჯობესოთ ის პირობები, რითიც შესაძლებლობა არის მუნიციპალიტეტიდან. ჩვენგან ეს სტაბილურად მიმდინარეობს, დღესაც აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით მოეწყო შეხვედრები მოსახლეობასთან, გადავეცით საჩუქრები, რათა მათვისაც შეღავათათ შეხვდნენ აღდგომის დღესასწაულს. საკრებულომ და გამგებლობამ გადავწყვიტეთ, რომ სააღდგომოდ ცოტაოდენი საჩუქრები გავუკეთებინა შეჭირებულ ოჯახებისათვის, ვისაც შეიძლება არც კი ქონდეთ იმ საშუალება, რომ აღდგომა გაიტანონ. ეს არის შეღებილი კვერცხი, პასკა და ტკბილეული და ეს ოჯახო მაოცებელი პირობა, რაც ჭირდებათ. დაახლოებით ამბრად 80 ოჯახს ჩვენ დაურიგებთ ამას საჩუქრებს და ვიმედოვნებთ, რომ მომავალში აღარ დაჭირდება ამ ოჯახებს ჩვენ დახმარებოდა, თვითონაც იქნებიან გამართული წელში, ექნებათ საშუალება, რომ აღდგომა, ბრწყინვალე აღდგომა შეგებონ გახარებული ოჯახში მსუყეთ. დიდი მადლობა გამგებელს, საკრებულოს თავმჯდომარეს, რომ აი ასეთ გაჭირებულ ადამიანს ჩეს პატივი და რაღაცით მაინც გამახარეს ნამდვილად. მაშველებმა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს საჩუქრებით მიულოცეს. ნინო ვაშალამიძე გიამბობთ. სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლებმა ხელმძღვანელთან შალვა ბოლქვაძესთან ერთად გურიის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სარეაბილიტაციო ცენტრის ბენეფიციარებს დამდეგი აღდგომა მიულოცეს. რეგიონულმა სამაშველო უწყებამ სარეაბილიტაციო ცენტრში მყოფ ადამიანებს სააღდგომოდ პასკა და ტკბილეული გადასცეს. მაშველებმა განაცხადეს, რომ წინასადღესასწაულო საქველმოქმედო აქცია პერმანენტულ ხასიათს მიიღებს და საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახური შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს მსგავს სიურპრიზებს ხშირად მოუწყობენ. სარეაბილიტაციო ცენტრში საჩუქრებით მისულ მაშველებს სახლის ახალგაზრდებმა მინი კონცერტი გაუმართეს და აღნიშნული საჯარო უწყების თანამშრომლების მიმართ მადლიერება ლექსი სიმღერითა და ცეკვით გამოხატეს. მაქსიმალურს გავაკეთებ, რომ შესაძლებლობების ფარგლებში ხშირად მოვიდეთ აქ და თითოეულ ბენეფიციარს თავისი ტკივილი შეუმსუბუქოთ და გვერდში დაუდგეთ. ძალიან მომეწონა აი მოლოდინს გადააჭარბა, რომ ნამდვილად არ ველოდი თუ ესეთ ლამაზ შესაძლებლობები იქნებოდა და ესე ლამაზ კონცერტს დავახედებდი. მადლობა დიდი, ყველაფერზე დადახოს მოსვლა მიხარია და დიდი მადლობა ყველაზეც იგიდე საჩუქარი მიხარია და დიდი მადლობა, რომ ასეთი სიურპრიზები გაგვიგეთეთ და გილოცავთ დამდგენ გაღდგომას. რალს დაესწართ. ოზურგეთის სამხატვრო გალერეაში, ქუთაისის სახვითი ხელოვნების გალერეაში დაცული ქართული თეატრალური ნიმუშები გამოიფინა. ნახე ჩვენი სიუჟეტი. ირაკლი გამრეკელი, გოგი ალექსი მესხიშვილი, სოლიკო ვირსალაძე, თამარ აბაკელია. ეს იმ ცნობილ ავტორთა არასრული ჩამონათვალია, რომელთა ნამუშევრების ხილვის საშუალებაც ოზურგეთელებს 15 დღის განმავლობაში ექნებათ. გამოფენაზე 50-მდე დეკორაცია და კოსტიუმების ესკიზები იყო წარმოდგენილი. ექსპოზიცია ნათლ წარმოაჩენდა მე-20 საუკუნის ქართული თეატრალურ დეკორაციული ხელოვნების განვითარების ზოგად სურათს. ამ საინტერესო კოლექციის დღის ინათლეზე გატანა ქუთაისის გალერეამ 35 წლის იუბილესთან დაკავშირებით გადაწყვიტა. სცენიდან უკვე გამქრალი და თაობების მეხსიერებაში ლეგენდებად შემორჩენილი სპექტაკლების ამსახველი ნამუშევრები სხვადასხვა ქალაქებში რეგიონებს შორის გაცვლითი პროგრამის ფარგლებში იქნება წარმოდგენილი. ბოლო გალა გამოფენა კი ქუთაისის სახვითი ხელოვნების გალერეაში გაიმართება. ძალიან მნიშვნელოვანი დღეს ჩვენთვის ოზურგეთში, ვინაიდან გვეწვია ქუთაისის დავით გაგაბაძის სახელობის გალერეა. ეს არის წარმოდგენილი დღეს ქუთაისის ფონდის ნამუშევრები, კინოსა და თეატრის კომპოზიციები, ძალიან ცნობილი ავტორები. ჩვენთვის ხატრობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ კომპოზიციების ხილვა და ასევე
ძალიან სასიამოვნოა რომ გვაქვს საშუალება ფართო საზოგადოებას გავაცნოთ ჭეშმარიტი ღირებულებები ამ შემოქმედების ამკუთხედ სახვით ხელოვნებაში რაც არის დაგროვილი ეს ძალიან ძლიერი გამოფენა და ძლიერი საგამოფენო ასე თქვა სიმდიდრე აქვს ფონდის სახით თანამშრომლის არის 35 წელი ამ გალერიის და ძალიან სასიამოვნოა ჩვენ გვაქვს საშუალება მიულოცოთ აქ ზურგეთში მათ ეს დღესასწაული რომელიც ხვარდება იქა და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ურთიერთობები მხატვრებს შორის გალერეათა შორის ურთიერთობა გაცვლა ეს არის ასეთი პროექტი დასავლეთ საქართველოში ყველა გალერეაში ხდება შემოტარება ამ ნამუშევრების და საერთოდ ციკლია ასეთი რომ სახვით ხელოვნების ღირებულებები გავასწროთ საზოგადოებას და მიგვაჩნია რომ აი ეს ესთეტიკა ეს მშვენიერება ძალიან დიდ სიყვარულს და ძალიან დიდ მშვენიერებას დაბადებს ჩვენს ხალხში რაც სადაც არსებობს ჩვენს ერში რა თქმა უნდა ჩვენი გალერეის თითქმის ყველა გამოფენის დამთვალიერებელი ვარ ძალიან მიყვარს ის რომ გალერეა ძალიან აქტიურად მუშაობს და განსაკუთრებით პროექტი რომელიც არის აი გურიის გალერეის კავშირი რეგიონებთან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის რადგანაც ეს ხელს უწყობს იმას რომ დაუშვათ გურულმა მაყურებელმა იხილოს იმერლების ნამუშევრები ამ მანამდე იყო გამოფენა ბათუმში ოზურგეთის გალერეის გამოფენა ჰქონდა ბათუმში ეხლა დღეს ქუთაისის გამოფენა არის აქ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის რომ რეგიონების დამთვალიერებლებმა ნახოს თქვათ სხვა რეგიონში რა კეთდება როგორ კეთდება და რა თქმა უნდა ამით კულტურას თვითონ ამ დარგს კულტურის ამ დარგს რომელიც დღეს არის წარმოდგენილი აქ არის თეატრალური მხატვრობა განსაკუთრებულად მნიშვნელობა აქვს და ძალიან დიდი მოწონებით დაიმსახურა მე როგორც ხედავ აქ მაყურებლებს.